იმდენი ფული ვიშოვე, რომ არ ვიცოდი რაში დამეხარჯა, მაგრამ გამომეღვიძა და დავიწყე ძებნა, როგორ ვიშოვოთ ფული სახლიდან გაუსვლელად. მაგრამ რაღაც ლინკებზე გადამიყვანა. ლინკზე ხო არ გადახვიდოდი, ა? იყოს არ მინდა. ერთი წუთი. მერე რაღაც სამოტივაციო პოდკასტებს ჩავუჯექი YouTube-ზე. დაახლოებით 20 წელი დამჭირდა აი აქ მოსასვლელად, სადაც ახლა ვარ. აუ, სად მაქვს მე ამდენი დრო? მერე Facebook-ი ავსქროლე რამე კარგის მოლოდინში. იყიდე 5000 დოლარიანი კურსი ჩემგან და გაიგე როგორ იშოვო თვეში 800 ლარი. რა კურსი კაცო, ორი დიპლომი მიდევს ტყუილად. ბოლოს ლამის იმედი გადამეწურა, მაგრამ TBC-სგან ეს ძალიან მაგარი ამბავი გავიგე. მოიცი, ეს რაღაც ახალია? ესე იგი შემიძლია რომ ჩემი მოწვევის ლინკი გავაზიარო და მეც ფული გამომიმუშაო და ჩემმა გამომწერებმაც. წესების მიხედვით TBC Mobile Bank-ში აგენერირებთ უნიკალურ ლინკს, იწვევ ხალხს და ვინც გადმოწერს აპლიკაციას შენი უნიკალური ლინკით, გაიაქტიურებს TBC ბარათს და ამით შეასრულებს მინიმუმ 3-5 ლარიან გადახდას, მაგალითად მობილური ბალანსის შევსება ან რამე გადახდა. 15 ლარს მიიღებ შენც და ისიც. მოიცა, მოწვევების რაოდენობაზე ლიმიტი არ არის და 50 ადამიანს თუ მოვიწვევ 750 ლარს გამოვიმუშავებ. მენიერია. და 50 კაცს რო სულ არ ვიცნობ. ამიტომ ჩემს ლინკს დავტოვებ ჩემს ბაიოში. თუ ჯერ არ გაქვთ TBC-ს მობაილ ბანკი გადმოწერილი, ჩემი ლინკით გადმოწერე და მარტივად გამოვიმუშავებთ ორივე ფულს. დავეხმაროთ ერთმანეთს მიზნების მიღწევაში. სხვა დეტალებსაც ჩემს ბაიოში ნახავ.